Pourquelle Dieu donne son le protège jusqu'à l'étrange où s'y bat et joyeux les signes aux allèges. მე ვარ ირინა შერაზადიშვილი, საოპერო მომღერალი. მოღვაწეობ ჩვენ ოპერისა და ბალეტის თეატრში. ახლა ვარ სოპრანო, სოფია მჭედლიშვილი. ნათია აზარაშვილი, თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის კონცერტმაისტერი. დავამთავრე ევროპის მასშტაბით არაერთი ცნობილი სასწავლებელი, მათ შორის ლასკალას აკადემია. მოვაწეობ სხვადასხვა წამყვან თეატრში, როგორებიც არის საფრანგეთის რენის საოპერო თეატრი, ლასკალას საოპერო თეატრი. მაქვს ძალიან ბევრი წამყვანი როლი ნამღერი. ემზადებით სამსვენა დალიოს პრემიერისთვის ჩვენთან თბილისში, ოპერისა და ბალეტის თეატრში, სადაც ვასრულებ დალიოს პარტიას. ამის პარალელურად მოვედით, რომ ჩავწეროთ ულამაზესი დუეტი. ალბათ ლაკმეს ეს ყვავილების დუეტი, როგორც არის ცნობილი, არის საოპერო მუსიკის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული დუეტი. ეს პარტია, მალიკას პარტია ოპერაში ლაკმე, შესრულებული მაქვს საფრანგეთში მარმანდის ფესტივალზე. სადაც გავხდი გრან-პრის მფლობელი და შემდეგ მიმიწვიეს უკვე ამ პროდუქციაზე და ამიტომ ჩემთვის კიდევ სხვა დატვირთვა აქვს, ისეთი სენტიმენტალური ძალიან. ნაწარმოები არაერთხელ მაქვს შესრულებული სხვადასხვა საკონცერტო ფორმატში და ერთ-ერთი ჩემი, ასე ვთქვათ, ფავორიტი დუეტია. ერთი არის, როცა საკონცერტო მოღვაწეობისას სულ სხვა სპეციფიკა და სულ სხვა სირთული აქვს ჩაწერას. ამაში ყველა დამეთანხმება, მეტად სკრუპულოზურად ხდება, არც ერთ პატარა ნიუანსაც არ გაპატიებს და მითუმეტეს ეს ნაწარმოები, რასაც დღეს წერთ დუეტი, საკმაოდ რთულია. აი ანსამბლური თვალსაზრისით მითუმეტეს, როცა თანხლება ჩვენ შემთხვევაში ხდება ფორტეპიანოსთან, ნუ ძალიან საინტერესო პროცესია, რთული, მაგრამ საინტერესო. მე ვფიქრობ, რომ შედეგი იქნება ძალიან კარგი. იმიტომ რომ ისეთი არაჩვეულებრივი მომღერლები არიან, რომ სხვანაირად არ შეიძლება და ამას გარდა კიდე დუეტში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათი ხმები ერწყმოდეს ერთმანეს. რაც არ უნდა ცალ-ცალკე კარგი მომღერლები იყვნენ, შეიძლება აი დუეტი როგორც ესეთი არ შედგეს და ამ შემთხვევაში ეს შედგა და დიდი იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება.